90 წლის იყო, შესწირა თავი და გადაზარდა იმ ჯიჰადში, რაშიც გადაზარდა. მე არ ვიცი ლიბერალური დემოკრატიის და აკაცუკების, გლობალური აკაცუკების გარდა რამე იდეოლოგია, რომელიც მტერს, ესე იგი, სიხარულით, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც გვამებზე მოცეკვავეები. ოღონდ უხარიათ ყველა. მაგას ვამბობ, გლობალური აკაცუკები თქო. მაგალითად, ბენ ლადენი რომ მოკლეს. მაგას ვამბობ, გლობალური აკაცუკები რა, ანუ კრებსითი აკაცუკები, ლიბერალური დემოკრატია თქო, მაგიტო აღვნიშნე, არის ერთადერთი იდეოლოგია, რომელსაც უხარია, ანუ იმედენად ეთიკისგან დაცლილია, რომ ესენი არიან მკვდრებზე მოცეკვავეები. ესენი არიან ჩვეულებრივი მანიაკები. ესენი არიან ეთიკისგან დეფორმირებული მორალის, ეთიკისგან სრულად დაცლილი საზოგადოება, მიხვდი? ანუ არ შეიძლება ასე პროსტა ტეხავს, მართლა ტეხავს, ძალიან ტეხავს რა. და რო არ ტეხავდეს, ვიტყოდით, მაგრამ ტეხავს.